უწია და გაღარებულია. ასე ჩემს. 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ფოთში სხვადასხვა სპორტული ღონისძიებებით აღინიშნება. სპორტის სამსახურის ინფორმაციით, მასში მონაწილეობის მიღება არამარტო სპორტსმენებს, მოყვარულებს და საჯარო სკოლების მოსწავლეებსაც შეეძლებათ. აღმაშენებლის ქუჩაზე 500 მეტრიან დისტანციაზე გარბენი გამართება. შეჯიბრებები სპორტის ყველა სახეობაშია დაგეგმილი. მონაწილეთა ასაკი შეუზღუდავია. სპორტული ღონისძიებები დღის 12 საათზე დაიწყება და 15 საათამდე გაგრძელდება. გამარჯვებულების სიგელებითა და დიპლომებით დაჯილდოვდებიან. 26 მაისი კიდევ დატვირთული იქნება ჩვენი ქალაქისთვის საკმაოდ საინტერესო სპორტული ღონისძიებები გამართება. ჩვენ გეგმავთ ძალიან ბევრ სხვადასხვა სპორტის სახეობებში ღონისძიებებს, სადაც მონაწილეობას მიიღებენ არამარტო სპორტსმენები, არამედ საჯარო სკოლების მოსწავლეები და ჩვენი დიდი სურვილია სპორტის სამსახურის, რომ ხალხს მონაწილეობა მიიღონ. Мы мак моყვარულებმა, რომლებიც ხშირად აქტიურად არიან ჩამოვლები სპორტში და რა თქმა უნდა მეც ადამიანები, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს მიიღონ მონაწილეობა კროსში, გარბენში და ამიტომაც მე ვთხოვ ყველას მოგზაურნე სპორტის სამსახურში 25 მაისი ჩათხრით და ჩვენ ვეცდებით მათი მონაწილეობა ხელი შევწყოთ მხიარულ სტატებზე და სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებზე. ორგანიზატორები ყოველს მოუწოდებენ ჩაერთონ დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ სპორტულ ღონისძიებებში. ამისათვის კი რეგისტრაცია დაწყებულია და მსურველებმა სპორტის სამსახურს 25 მაისამდე უნდა მიმართონ.